Александр Хитери, 10 წლის და ვსწავლობ ბათუმის მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთის თამაში და ხშირად ვთამაშობ. ფეხბურთზე შევედი 5 თვეა და ვთამაშობ თავდასხმაში. ჩემი აზრით თავდასხმა ყველაზე ადვილია. Да на хвордацо ари ყველაზე რთული. Дацозе ари ყველაფერი დამოკიდებული და მეკარეზე. მეკარეზე მთელი გუნდი. Карп формашор და სულ ძირითაში თამაშობ. Мне марцхана вар და марцхана თავდა მსხმელი ვარ. Ერთხელ შეჯიბრებაზე мамას მე და мамამ დავაგვიანეთ და ნახევარ საათი იყო დარჩენილი და თამაში მორჩებოდა, მაგრამ რო შევედი, ერთი გოლი გავიტანე და თამაშიც მოვიდა. ჩვენ გუნდს სახელიც არ აქვს და ფორმებიც არ გვაქვს და თამაშის დროს სპეციალურ მოსაცმელს ვიცნობთ. ჩემი საყვარელი კლუბი არის მანჩესტერი და საყვარელი ფეხბურთელი რონალდო. Ну, საჯი არ ყავს, რადგან პატარები ვარ ჯერჯერობით, მაგრამ წვრთნელი აკეთებს საჯის მოვალეობას. გადავწყვიტე რომ გამოვიდე ფეხბურთელი და ბათუმი დინამოში ვითამაშო, შემდეგ საქართველოს ნაკრებში და შემდეგ Manchester United-ში. ჩემი ჰობი არის მეგობრებთან ერთად PUBG-ს თამაში. ეს არის ძალიან კარგი კომპიუტერული თამაში, რომელსაც ბევრი ერთად თამაშობს. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა და ინგლისური. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ნონა ცეცხლაძე. თუ ფეხბურთელი ვარ გამოვიდე, მინდა გამოვიდე მეზღვაური, იმიტომ რომ მეყვარს მოგზაურობა. ჯერ ნამყოფი ვარ ბორჯომში და იმერეთში. და მინდა უცხო ქვეყნებშიც მოგზაურო. მაგალითად ინგლისში, პორტუგალიაში და ასეთ ქვეყნებში. ჩემი საყვარელი ფილმია Rambo და ასევე ხშირად ვუყურებ ანიმეს. ანიმეს გმირი ვიქნებოდი Naruto-დან Sasuke. ბევრი ფული რომ მქონდეს, მანქანას უყედ და ერთ სახლს. ერთხელ ასეთ შემთხვევა იყო, სოფელში ვიყავით და შამპანი ვიყიდით 25 გრადუსიანი იყო და ერთი ბოთლი დავლილი მარტომი თითქმის. Და დავთვერ. ცხოველი მეყვარს და ორი ძაღლი მყავდა, ერთი ლაბრადორი და ერთი ქართული ნაგაზი. ქართული ნაგაზი გავუშვით, იმიტომ რომ ჩემი ძმისთვის ბეწვი არ შეიძლებოდა და ქართული ნაგაზი ბევრ ბეწვს ყრიდა. ბიჭი აუცილებელი არის იყოს ჩვენი და გოგო აუცილებელი არის იყოს ლამაზი. საქართველო იმიტომ მეყვარს, რომ საქართველოში დავიბადე და საქართველო ჩემი ქვეყანა. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ შეული თაობის არხი.